დავაი ვიღაცამ 14 დოლარი. ველოდებით 20, ნუ 5 წამზე რო იქნება დავაჭერ და იმედი მაქვს მოვასწრებ ესე იგი, ნუ ჩემი ფსონის დადებას, ბეთის გაკეთებას და ნუ არ ვიცი. What? What? Really? Oh my god, 100 დოლარი დამიდონატა ვიღაცამ? Really? Oh my god, დაიცადეთ. Really? ვაიმე ჩემი, ერთი წამით. What? ერთი წამით. იმედი მაქვს 100 დოლარი ეწერა და არ მომეჩვენა, ტელეფონში დავინახე. Oh my god. ვაიმე პაროლი შემიშალა ერთი წამით. 100 დოლარი დამიდონატა ნათია გაფრიჩიძემ, დიდი მადლობა, არ ვიცი, ერთი წამით უნდა გადავამოწმო Streamlabs. Oh my god. დიდი მადლობა, არ ვიცი. ერთი წამით უნდა ვნახო, არ მჯერა ჯერ კიდე ერთი წამით. 100 დოლარი. Really? My donations. მოიცი, სად იყო ეს დონაცია? რატომღაც არ ჩანს არსად. ეს მე მგონი არ არის ის. ერთი წამით. Oh my god, ჩატი. ერთი წამი. YouTube-ით გავხსნა Streamlabs-ის დახმარებით და დონატა მე მგონი 100 დოლარი. Really? 100 დოლარი მართლა დაადონატა. ჩემი არხი ნიკოლოზ. მეგობრებო, აუცილებლად გადადით მის არხზე ერთი წამით. მოიცა დონაციაში რა ეწერა? ნიკა კურდიანი. არ ვიცი ჯიგარო, მადლობა როგორ გადაგიხადო, ერთადერთი შემიძლია შენი არხი ვუთხრა ჩემს მაყურებლებს, ნუ ნიკა ქურდიანი ალბათ კ-თ უწერია, არ ვიცი, ხო, ალბათ ქურდიანი იქნება, იმიტომ რომ ეგეთი გვარი არ გამიგია კ-თ. ხო და მისი არხი არის ჯანდაბა დაიცა ერთ წამ მისი არხი უნდა ვნახო 100 დოლარი. Oh my god! კარგი, ერთი წამით დაიცადეთ, მისი არხი უნდა ვნახო YouTube-ზე და აუცილებლად გადადით. ჯანდაბა ცუდად თუ არ შემიძლია. ვნახოთ ნიკოლოზ ქურდიანი TV. ჩატში დაგიწერთ ეხა და 100%-იანში გადადით იქ. სად არის? აი ძალიან ცუდად ვარ, 100 დოლარი. აი ნიკოლოზი აქ არის ჩატში, ნუ ეხა ჩატში გავსპამავ მისი არხის ლინკს და აუცილებლად გადადით. აი ძალიან დიდი მადლობა, არ ვიცი როგორ გითხრა უბრალოდ მადლობა, როგორ გადაგიხადო, ასე რომ რავი, ჩემ მაყურებლებს ვეტყვი რომ აუცილებლად გადადით მის არხზე, აუცილებლად გამოიწერეთ და არ ვიცი, უყურეთ მის ვიდეოებს, ორი ვიდეო უდევს როგორც ეხა ვნახე და ნუ არ ვიცი, რა ვთქვა, არ ვიცი, აი მართლა აღარ ვიცი. გადადით, ჩატში დაგისპამეთ. კარგი, ეხა წავედით საიტზე. არ ვიცი, ნიკა, ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი რატომ, როგორ დავიმსახურე ეს, მაგრამ როგორც ჩანს ძალიან გიყვარვარ, მოგწონს ჩემი არხი და რავი, ყველანაირად მადლობას მოგიხდი და შენი გაცნობაც მინდა უკვე. რავი, Facebook-ის გვერდზე თუ დამიკავშირდები, შემდეგ ვნახავ მოწერილებს და აუცილებლად გაგიცნობ შენ. კი. და ძალიან მაინტერესებს რატომ დავიმსახურე ეს 100 დოლარი შენგან. კარგი, ნუ მოკლედ ეხა დავუბრუნდები მე საიტს და ჯანდაბა 100 დოლარი. გავადიდოთ, გადავრთოთ, აი, მუსიკები გაიჩიშა მე მგონი. ოკეი. აი ასე თავიდან დავაწყებინებ მუსიკებს. და მგონი გაჭედა. Fuck. კარგი. გადავიდეთ საიტზე. ხო, დღევანდელი ჩემი ჯეკპოტი ეს იყო. რა მოხდაო? $100 დამიდონატა ნიკოლოზ ქურდიანმა. ხო, მგონი სახელი იმედი მაქვს არ მეშლება. კარგი, საიტზე დავბრუნდეთ. მუსიკებმა გასჭედა. კი, გასჭედა. დავარეფრეშოთ. აჰა, გასწორდა. და საიტზე.